ფრანკფურტში ვიზიტის ასკულტურის მინისტრისა და მისი ორი მოადგილის სასტუმრო ლემერიდიენში გატარებული სამი ღამის სახელმწიფო ბიუჯეტს 16488 ლარი დაუჯდა. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ცნობით, რომელმაც სამ საკითხზე კვლევა ჩაატარა, სასტუმროს ყველაზე ძვირადღირებული ნომრის ფასი 459 ევროა, თუმცა მინისტრმა და მისმა მოადგილეებმა ერთ ღამეში 356 ევროთი მეტი გადაიხადეს. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ეს არის კანონდარღვევა, რადგან კანონით თანამდებობის პირს აქვს უფლება, რომ არ მიაქციოს ყურადღება იმ ნორმებს, რაც არის დადგენილი პრეზიდენტის ბრძანებულებით და ამ ნორმის მიხედვით გერმანიაში ვიზიტის დროს 153 ევრო არის კვოტა სასტუმროს ხარჯებისთვის ერთ ღამეში. და ამ ნორმებით თუ იმხელთვალოდებდით, ნორმაზე 5ჯერ მეტი აქვს გადახდილი. ამას ჩვენ არ ვამბობთ, რომ არ ღოს, იმიტომ რომ აქვს უფლება ზოგ შემთხვევაში ფაქტობრივი ხარჯის მიხედვით გაწიოს, გადაიხადოს თანხა ბიუჯეტიდან. IDFI-მ ინფორმაცია ფრანკფურტის სასტუმროდანაც გამოითხოვა. მიღებული ინფორმაციის თანახმად, სასტუმრო ლემერიდიენში ყველაზე ძვირადღირებული ნომრის საფასური 369 ევროა, ხოლო სამი ღამის შემთხვევაში ფასდაკლებაა შესაძლებელი, რაც ღირებულებას 309 ევრომდე შეამცირებდა. ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ გაუგებარია, რატომ არ შეეცადა კულტურის სამინისტროს საბიუჯეტო ხარჯების დაზოგვას. ადარიგი რომ დაეჭირა სამინისტროს, ცოტა უფრო ადრე დაეწყო ამის დაგეგმა, საგრძნობლად დაეზოგა საბიუჯეტო სახსრები და არ გადაიხადა ამდენი მხოლოდ ერთი ვიზიტისთვის. თავად კულტურის მინისტრი ფრანკფურტში გაწეულ მაღალ სამივლინებო ხარჯებს წიგნის ბაზრობას უკავშირებს. გურამოდიშარიას განცხადებით, პროტოკოლის სამსახურმა აცნობა, რომ ბაზრობის პერიოდში იზრდება როგორც სასტუმროს, ისე რესტორნების ფასები. მინისტრმა ასევე განმარტა, რომ სამინისტროს აუდიტის სამსახურს ხარჯებზე დეტალურ ინფორმაციას მოსთხოვს და მოგვიანებით გაავრცელებს. რაც შეეხება ფრანკფურტს, მან შარშან ჩატარდა წიგნის ბაზრობა, ტრადიციული წიგნის ბაზრობა, რომელიც ფაქტიურად ძალიან დიდი ხანია რომ ტარდება, ეგ არის მსოფლიო მნიშვნელობის თავისთავად და ამიტომ მილიონზე მეტი ალბათ სტუმარი ყავს ფრანკფურტს ასეთ დროს. და ასეთ დროს, როგორც მე ახლა ჩემმა პროტოკოლმა შემატყობინა, ძალიან ძვირდება მან სასტუმრო, არა მარტო სასტუმრო, ასევე რესტორნებიც და ამასაც ყველაფერს გამოვიკვლევ და უფრო ზუსტად ოფიციალურად მოგაწვდით დღესვე ალბათ, აი როგორც მოასწრებთ იმის და მიხედვით. თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ინფორმაციით, 2013 წლის განმავლობაში კულტურის მინისტრისა და მისი მოადგილეების საზღვარგარეთის ვიზიტებზე ბიუჯეტიდან სულ 193316 ლარია დახარჯული. ყველაზე მეტი თანხა კი მინისტრ გურამ ოდიშარიასა და მის ყოფილ პირველ მოადგილე მარინა მიზანდარის უცხოურ ვიზიტებზე დაიხარჯა.